Kutais ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministri ეწვია. Გიორგი ქობულიამ ქალაქში არსებული ერთ-ერთი საწარმო დაათვალიერა, რის შემდეგაც სავაჭრო სამრეწველო პალატის განახლებულ შენობას ესტუმრა. ეკონომიკის ministrმა მეწარმეობის ხელშეწყობის მიზნით წლის გამოწვევებზე გაამახვილა ყურადღება და მეწარმეების შეკითხვებსაც უპასუხა. Ისეთ ექსპორტის გამოსახულებით, რომ ტრადიციულად ქარისხის სტანდარტები, რომ ჰქონდათ მეტი ინფორმაცია იმაზე, თუ როგორ შეიძლება აეწყო საექსპორტო წარმოება, როგორ შეიძლება აეწყო ტრანსპორტირების სისტემა, როგორ გადაიხადა ექსპორტზე, როგორ შეიძლება იგივე საექსპორტო ბაზრებზე. ეს ახლობლად ეხება ძირითადად ცენტრი ევროკავშირთან, კიოტოს. Магазин помощи визит рукашина у заказанной базаре. Это что не плюс субсидия модели. Там базар из Латинский и целого у заказанной ничто. გიორგი ქობულია რამდენიმე მიმართულებაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მთავრობის პრიორიტეტი პროფესიულად გადამზადებული კადრებია, რის გამოც პროფესიული განათლების კუთხით რიგი პროგრამები განხორციელდება. ჩვენ მეორე თემა, როგორც მინდოდა აგრეთ გამოახვილებული ყველას ყურადღება, ეს ეხება პროფესიულ განათლებას. ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი გამოთხოვება განვითარების არის ის, რომ ჩვენთან არ არის საკმარისი კვალიფიცირებული მუშაკები. ანუ ეს არ ეხება კვალიფიკაციას, ეს არ ეხება უმაღლეს განათლებას. შეხვედრის მნიშვნელობაზე ისაუბრა საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტმა ნინო ჩიქოვანმა. ეს იყო დასავლეთ საქართველოს რეგიონული კონფერენცია ფორუმი. მეწარმეებს შეხვდა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. ასევე ამ შეხვედრაზე წარმოდგენილი იყო ევროდელეგაცია და ის პროექტი, რომელსაც საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა ახორციელებს მიუნხენისა და ზემო ბავარიის სავაჭრო სამრეწველო პალატებთან. შეხვედრას 200-მდე მეწარმე დაესწრო. მათ მსგავსი აქტივობების მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. ძალიან მეხმარება ადგილობრივი ხელისუფლება, თუნდაც იმაში, რომ ორჯერ მივიღე მონაწილეობა აწარმოეს საქართველოში და დამაფინანსეს. ამით შეიქმნა დაახლოებით 5 სამუშაო ადგილი ჩვენს რეგიონში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და კიდე და კიდე აქტიურად ვართ ჩართული. ისინი გვერდით გვიდგანან და გვეხმარებიან, რომ დავესწროთ მსგავს ღონისძიებებს, რათა კიდე უფრო მეტი წინსვლა წარმოების გაზრდა მოხდეს ჩვენთან. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა არის ეს, რომ საქართველოს განვითარების პროგრამები უნდა შესრულდესნა. იმიტომ საქართველოს ჭირდება მუშაობის საბადოები, საქართველოს ჭირდება ინდუსტრიის წარმოები. ქუთაისის შემდეგ ეკონომიკის მინისტრი წყალტუბოს